ჩვენ ვიწყებთ საუბარს ჩვენ სტუმართან დავით უსუფაშვილი არის ჩვენი სტუმარი პარლამენტის ყოფილი თავმჯდომარე ლელოს ერთ-ერთი ლიდერი ბატონ დავით მოგესალმებით მოგწანდით კი ბატონო დავიწყოთ საუბარი დავით უსუფაშვილთან კიდევ ერთხელ მოგესალმებით დაიკავეთ თქვენი ადგილი მოდით აი ამ სამდღიან პროცედურულ ომზე ვილაპარაკოთ პროცედურული ომი კარგია პოლიტიკის და საპარლამენტო ცხოვრების შემადგენელი ნაწილია რა ქონდა ამ პროცესი ისეთი რომელსაც ვერ უწოდებდით კარგს იცით სანამ კარგზე და ცუდზე გადავალთ მოდი ვთქვათ ასე ეს იყო უცნაური პროცესი საპარლამენტო დემოკრატიებისთვის არადამახასიათებელი პროცესი ანუ პროცესი როდესაც საპარლამენტო ცხოვრების ის ნიუანსები და ის ბერკეტები რომელიც ყველა დემოკრატიულ საზოგადოებაში და პარლამენტში ოპოზიციის გამოსაყენებელია ხოლმე ახლა ამას იყენებს ხელისუფლება ანუ რა ოპოზიციას როგორც წესი ვინაიდან არა აქვს იმ საშუალება რომ უმრავლესობით გადაძალოს მისთვის მიუღებელი საკითხი და უმრავლესობა აპირებს კანონის მიღებას ან თავობის დამტკიცებას მიმართავს ოპოზიცია რეგლამენტით კათვალისწინებს აი მაგალითად გამოდის ყველა ოპოზიციონერი დეპუტატი და ლაპარაკობს 10 წუთი იმისთვის რომ 9 საათამდე გაიჭიმოს სხდომა და ვერ მოახერხოს უმრავლესობამ კენჭის ხრა მაგალითად აღგაცის მაგალითად იყო რუსული კანონის მიღების დღეს თორსა იჭიმებოდა რომ იქნებ ვერ მოესწრო კენჭის ხრა რა თქმა უნდა არ ყოფილიყო იმ დღეს თორსა დემოკრატიის შემოქმედებაში არსებობს ისეთი თემები რომელსაც ოპოზიცია მართავს ხოლმე და ახლა ჩვენთან უცნაური არის ის რომ ამ ხერს მიმართა უმრავლესობამ და მან თავად გადაწყვიტა ბოიკოტირება პარლამენტის მან თავად გადაწყვიტა საპარლამენტო პროცესის ჩიხში შეყვანა, მან თავად გადაწყვიტა პარლამენტის ბლოკირება და გადაწყვეტილებების ვერ მიღება. ხო, ეხლა ეს გამოიწვიოთ ცხადია საკითხის შინაარსმა. საგამოძიებო კომისია, რომელიც ეხება იმდენად საციოცხლოდ მნიშვნელოვან თემებს განსაკუთრებით ოცნების ლიდერებისთვის, ვინც პერსონალურადაა ჩართული იმ უბედურებებში, რაც მართლმსაჯულებაში დაატრიალეს და რაც უკვე ოკეანის გაღმიდანაც კარგად გამოჩნდა. რომ ამ კომისიის შექმნა მათთვის არის უკიდურესად სახიფათო, მაგრამ მე მგონი დაადგნენ არანაკლებ სახიფათო გზას, იმიტომ რომ ეს პრინციპული პოზიციონირება, რომ ჩვენ არ გავივლით რეგისტრაციას და არ უყრით საკითხს კენჭს, კითხვა ისევა რომდენმე უნდა გაგრძელდეს, ხო ეს? მანამ სანამ პარლამენტში 50 ოპოზიციონერი პარლამენტის წევრი ფიზიკურად იმყოფება, ისინი არ და ვეღარ შეძლებენ საპარლამენტო ცხოვრების განახლებას. ანუ თავად ამბობენ უარს. ხო, მაგრამ ეს რამდენ ხანს გაგრძელდება. თავად ამბობენ სხვათა შორის და მე ვფიქრობ, რომ ამ ირონიაში არის სიმართლის მარცვალი, მოდი ასე ვიტყვი, როდესაც ამბობენ, რომ აი ოპოზიციას ასწავლეს პარლამენტში სიარული, აი ნახეთ, დადიან პირველ კლასში არიან, იქნებ 2024 წლისთვის მე-12-ში გადავიდნენ და ასე შემდეგ. აი ნახეთ, სრული შემადგენლობით არიან. ეს რამდენ ხანს ასე ეს ორგანიზებული რამდენ ხანს იქნება ოპოზიცია? იცით რა ვერ იქნება და არ იქნება და ხო ნახავთ და ამ ტიპის ასე ვთქვათ დაპირისპირებებში რა თქმა უნდა გამოიმარჯვებს ის ვისაც ეყოფა ჭკუა გონება გამძლეობა და ასე შემდეგ და მე მეც ვიტყვი ბატონ დიანა არ მინდა ეს სიტუაციის დრამატიზირება და რაღაცა სხვა სიტყვებში გადაყვანა მაგრამ დიახ დგება ხოლმე მომენტი როდესაც ერთი მოქალაქის ანაბარაა ქვეყანა ერთი ჯარისკაცის იმედზია მთელი დანარჩენი შეერღებული ძალები. ერთი პარლამენტის წევრის იმედზია ის თუ რა იქნება ხვალ. და თქვენ წარმოიდგინეთ კიდევ ერთი კვირა პარლამენტი პარალიზებული რო იყოს ხელისუფლების მხრიდან, ანუ მათ ვერ მოახერხონ ვერანაირი გადაწყვეტილების მიღება, იმიტომ რომ არ მოგცენ ამის საშუალება. თავად თქვენ უარი ხელისუფლებაზე, თავად თქვენ უარი პარლამენტზე, თავად თქვენ უარი კანონების მიღებაზე. იმუშავებენ და მხოლოდ ამ კენჭის ხრის წინ ტექნიკურ შესვენებას გამოაცხადებენ თავიდან რეგისტრაციას ეს ამ დონეზე აქვს ასე არა მარტივად საქმე ქალბატონ დიანა. იმიტომ როგორც აგენტების შესახებ კანონზე იყვნენ დარწმუნებული რომ მოიფიქრეს რაღაცა ესე იგი ვერსია და გააკეთეს რუსული კანონი დადეს წინ დაუყენეს მას ამერიკული კანონის თარგმანი და უნდათ გაეყიდათ ეს შიგნით და გარეთ რომ ჩვენ ხო ამერიკულ კანონს ვიღებთო და ამასობაში მოაპარებდნენ იმას ხო რაც სიამბლეში უნდათ
am concretul vitarebași, rad supro drogadis, mit upro, comisia ucoi aketeb stavi sakmes, șekvnam de. Comisia mra una gamu aškaraos, comisia mra și una darts, unos sazoga dueba, comisia mra și una darts, sa samartlos, șerts hmaze, rom, esari erticlani. Da, așa este. Am gzebita metode bit. Rodesat parlamentis paralizeba sahtenen. Ogond, simartle da pacte bi argamom jgavn deso. Am azemeti dasturi imisa raunda ihos. Da, kide raunda da dasturos comisiam. Metat gagzel de baies. Anu rasia sa kun. Naționalul și raagelut. Ma tunda bzari arșevides. Ma monolitur sistemași. Ai calana de codebulși. Ogond, esar heba colot sa samartlos. Sini, itzave sa samartlos. Romo samartle șignit armohtese. Chueva camijuna sacutari coali chemzleoba sacutari coali chemzleoba ro coila berketi chelci guacs chuen arda ușep chuen ianis gat irvas chuen amizgamu americi șerte bulștate psatski chamotzer strategiuli partnerobidan ezguitra sacaro sacutami nispa patim cemul vada moulte usmas parlamentci mosula ro tuo gadat cuentele sarșet sulian chuen gadau chedau chuen surtierto vas șerte bulștate ptano șerte bulștate gada chedau sta mere sal vistan urtierto bez gadmo chedau as nisnaus iis coila peri rasat sotzne bagetebs. Amitom, am concretul vitarebași, am concretul comisia asta, ce ikneva, ce ikneva temas. Ak, tu, ikam de ceamul laborante, bitcoin, vincam procesul monacilor, tam tu al cursul de nostru. Abet, vinga da uce, Klaus, concretul at comisii, ce ikneva, tu, ce ikneva. Kavige, parlament. Sa zarte, ce ikneva, ce ikneva, proces la mokalakeps. Bagra, amis mihma, ce ho, șina arsim da davina hot. I mokalakeps, ce stana mokalakeps, romlepsat, kiderame iluzie, bia, tu imas tanda ca ușire, bitrom. Ara, sa paragot, tot sneva, ragace, bia, ga, aketa, iseni, abrale benes, mosa. Să gămozeva comisia da sa dgeni konda ra martlari politikuri sedamkhedveloba sasamartloze es klani martla asulos politikur dakvetebs tu ara habatono gamodian dambobben qvelaperi danarcheni ar gua intereseps ra kanonebis chven tonats ganvikhilet ra sakitkhebis gansakhilveli ak parlaments sanam chven davinakhavt am darbashi 50 mets opozitsioners arapris didebit arapers ar gadavtsqvetto anu ertadet sakitshe es rom erti gundia es isedats vicito aseti azrits momismenia rom opozitsiam akhla kidev es tu dagvanakha didi veraperi opozitsiam ragats shedegi unda gvachvenos magalitad gushin chemi studi stumar iqo gie khukhashvili romelis ambobda rom es deputatebi ratom ar darchnes saertot kham Argatenes, schudomata darbași, moit hovat kenci, scaravata, era ca pro, pro, meti dramaturgia, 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 Ormostati, socialii adamiani, parlamentii sevri, im darbași, șezile psuara, ki devertel, etic viris gatarebas. Amis paralelurat, zalian beuriam șezileba gaket testa moftes. Amis paralelurat, parlamentii șingitața, parlamentii zgaretați. Im doro davicuat, cuen, cueni, constituțiului upleba, davicuat, cueni, democratiului arceuani, da, se șem da, se șem. Picrop, trebuie să vă așadzem, scoată, șer, acție, bi, acuen, ahsena. Când picrop tromes, im tipis tema, romulma cei izleba, rusuli canoni, scausim heluare bașeitano, sa zgadobești tu ești caic eleba, kidevu pro. Icit, me arvar mom hremisarom, am concretul șem tovași, parlamentul este vremea, vin mesame, mă uco do tromo, dies ca achetet. Parlamentul este vremea, sakutari, mokme debit, unda dava da sturot, rom cuen, radce guzleva, achetet, da, masa acus efecti. Esik neba gadam de bicoi las mimart, es, vin mes, cuceaștat goma unda tu, schapormit unda, tavis solidarobis gamohatua, esik neba gadsile bi tu ketesi, ma mobilizabili factori, vidre rame, ese modi gușele ta, se șemdeg. Ak araris ase martivat sakme, es ormocdat cevriani opozițiuri gundi, romeli zahla pormirda, es ar zanen complexuri gundi, ეს a vercert, arcert temaze, amdeni, hma, arce groibula, tanes hma, samit gizgan maluba, șam, socali, adam enevi. Ca să cutrebit, mesame dres. Rodesat, salian beurma, salian beuri, ragace, bișe, soale, mișe, copili. SS mobilizația tulia, opoziția arari imdeni, mative, gadat, scoati lebe, bicie, bișe, da, se șem de crom, scot, șeba, vihat, avat, gahte, sanu, zalea, obiect, urat, vermo, am șem, pleșki, de vremuri, zedmeti, patetica, arminda, dramatizeba arminda, magram 50 jariskats tu ak chabarebuli rame galvici khalaki, da im khalak sam khalkhis imedze dzinavs,
და ამათ ევალებათ ამის გაკეთება, ხო, ეს უნდა შეძლოს იმ 50 ადამიანს. თუ ეს როცა ეს ხერხდება, მაშინ ამ კონკრეტულ პროცესს გაცილებით დიდი ზიანის მიყენება შეუძლია ოცნებისთვის, ვიდრე ეს იყო აგენტების კანონთან დაკავშირებით. ასე მარტივად არაა საქმე, რომ ესე იგი ყველა იმ ვინც თუნდაც იქ შედან პარლამენტში, ასე მარტივად ეთანხმებიან ამ გზასაც მათ აირჩიეს. მიაქციეთ ყურადღება პოლიტიკურ მანევრებში გამოცდილი მამუკამ დინარაძის რიტორიკას. Man გამოვიდა და საჯაროდ ვითხრა. მანევრებში გამოიცადა. აი, ამ მანევრებში. შეხედეთ, აი მომისმინეთ და მიხვდებით ასე. სად მიიღო გამოცდილება? გეტყვით, სად მიიღო გამოცდილება? უყურეთ რა გითხრა მან. Თქვენ რატო არ უყურებთ იმას, რომ ჩვენ სხვა გზა გვაქვს და გქონდა რომ აგვერჩია, ესე იგი შეგვექნევინა და კომისია და იქ მე რას გავკეთებინა, მაგრამ ჩვენ ამ პრინციპულ გადაწყვეტილებას. ამითი მან ამცნო ყველას თქვენს მეც და სხვასაც რომ ხო ყველა ასეთი სულელ პრინციპულები არ ვართ, რომ ამ ჩიხში შევყავით თავი. სხვა ვარ ეს ვერსიაც გქონდა ამ საქმის მოგვარების, რომ კომისიასთან გავკეთებინა, მაგრამ იქ შეგვეშალა ხელი. მაგრამ ეხლა ეს იგი კომისიას არ გაქმნევინებთ ამის ფასად, რომ პარლამენტის პარალიზებას თავად ვახდენთ და ესე იგი უმრავლესობა თავად ამბობს უარს საკუთარი გადაწყვეტილების მიღებაზე და კანონების განხილვაზე და შემდეგ, ანუ პარლამენტში სხვა რა ხდება? კენჭის ყრა და გადაწყვეტილებები მიიღება. ეს იგივეა ხვალ პრემიერმა რო გამოაცხადოს, რომ მე მთავრობას აღარ ხელმძღვანელობ, არ ვატარებ მთავრობის ხმებს, მე სახლში ვარ წასული. სახლში არიან წასული. ანუ გადადგა პარლამენტი, საპარლამენტო უმრავლესობა. პარალიზების ეს თქვა დემონსტრირება თუ გაგრძელდა, რაღაც სხვა ტიპის გადაწყვეტილებამდე მივა საქმე. გარდაულად ჩემი აზრით, მაგრამ ამ პროცესს ჭირდება ძალიან ისეთი საღი და ისეთი გოგონებით განსჯა, აქ შედეგი რაც გვაქვს, ეს არის საინტერესო ძალიან კონკრეტულ თემასთან დაკავშირებით, მოსამართლეებთან დაკავშირებით. ვხედავთ იმას, რომ სწორედ კლანის რეალური ლიდერები რა ფასის გადამხდენი არიან იმისთვის, რომ შეინარჩუნონ ეს მონსტრი, მაგრამ ეს მონსტრი არის სერიოზულად შერყეული და ახლა საჭირო ამ ასე ვთქვათ პროცესის გაგრძელება. არა იმაზე ფიქრი, რომ ეხლა ვერა შეიძლება ამ პროცესიდან გამოვადნოთ, რომელიც გააბწინებს საქართველოს, ან ოცნებას ჩამოაშორებს ხელისუფლებას, ან დაგვანიშნებს ადამიანს არჩევნებს და შემდეგ. ასე წინ გაქცევა, სანამ ესე იგი თემა არ არის მოყოლილი, უარესად ჯდება ხოლმე. თავი ამბავი აქ ისაა, რომ ვირწმუნოთ საკუთარი ძალები. ამ შემთხვევაში ოპოზიციამ ერთი, მეორე პარლამენტში, სწორედაც პარლამენტში უნდა ამოვიდეთ იმ რეალობიდან, რაც გვაქვს. Da, ჩვენ ამ 50-ის შედგენისას, ხო, ვისგან შედგება? ეს შედგება ადამიანებისგან და ჯგუფებისგან, რომლებსაც ერთმანეთთან საკმაოდ წვავე ურთიერთობა აქვს. ზოგი ერთი პარტიის შემადგენლობაში ჯერ კიდევ არიან თუ ხო იყვნენ და იქ არის სირთულეები. არის ხალხი, რომელიც იქიდან შემოვიდა, აქედან წავიდა, იქ შეიძლება თაღაცები. ამაზე მაღლა დადგომა, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი პრეცედენტი. ეს არ არის ის ოპოზიციური ერთობა, რომელსაც რა ვიცი ვიღაცები ნატრობენ, რომ აი ერთად გავიქცევით და სადღაც გავაკეთებთ. პარლამენტის შიგნით ასეთი ერთობის გაფრთხილებაა საჭირო, ამიტომ რამე ესეთი ინდივიდუალური მოძრაობები, რომ მოდი ეს გავაკეთო, ან რაღაცა მოდი ის ვქნათ. ხელისუფლება ახლა რა შეიძლება? ვაშაძის განცხადება მიიჩნია თქვენ ასეთ ინდივიდუალურ მოძრაობას? მე ვაშაძის განცხადებას სიმართლე გითხრათ არ ვიცი რა თქვა მან. მართლა არ ვიცი, მაგრამ არა, რა ვიცი, თუ თქვენ გაინტერესებთ, მოისმინეთ, მე შემიძლია სხვაგანაც ვნახო. თქვენს ეთერში იმიტომ არ მოსულა, რამე მომასმენინეთაც მაინტერესებს მე. არა, რა თქმა უნდა, მაგრამ თქვენ რაც საჭირო შეგიძლიათ ის გაუშვათ. მე ხო ვერაფერს დაგაძალებთ ან აგიძალებთ. არა, მე იმას ვამბობ, რომ ამ პროცესში ხელისუფლებას დაუკებელი წყურვილი ჰქონდათ მოსმენის, იქნებ ხელშეკრულებაში. კი ბატონო, სანამ სწავლობთ, მინდა რომ ერთი ძალიან მნიშვნელოვანია ეს თემა ამ ის რაღაც გაფრთხილებაზე რომ საუბრობ, რომ ჩვენ არ შევუწყოთ ხელ იმას, რასაც ახლა ოცნება ოცნებობს. რომ ოცნების გადმოსახედიდან მესამე დღეს ისინი უკვე გამოიმარჯვებდნენ. ანუ ვერ იქნებოდა პარლამენტში 50 ხმა. აღმოჩნდა რომ ეს ასე პირველ დღესაც ეგონათ, მე მგონი რომ ვერ იქნებოდა. პირველ დღესაც ეგონათ და მესამე დღისთვის დარწმუნებულნი იყვნენ. ახლა მათი მცდელობა იქნება რა? რამე თემაზე საპარლამენტო ჯგუფები თუ ინდივიდები ერთმანეთს ისე გადაკიდონ, რომ ამის გამო ვიღაცას გაუჩნდეს მიზეზი თუ საბაბი, თქვას რომ აი ამიტომ და იმიტომ მე ესე იგი ამას განცხადება რომ თქვენ არ მოგეწონოთ, თქვენ გადაეკიდებით ვაშაძეს, შეიძლება გაბრაზდეს და არ მოვიდეს სხდომაზე. ამიტომ ამ კონკრეტულ ვითარებაში ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ყველამ, მეც, ყველამ დანარჩენმა
თავარი მიზანი არ დავკარგოთ ამ ვითარებაში, არ მივცეთ ხელისუფლებას იმის საშუალება, რომ შემოიტანოს არეულობა შიგნით. Თუ ეს მოახერხა ხელისუფლებამ, მერე ვინც გინდა ის რა ვიოცნებოთ უკვე აქეთ ამ ხრიდან. Რომ მოდი ამას ეს დავაშენოთ. ერთი კადრი 50 ადამიანის ერთად შენარჩუნება პარლამენტის დარბაზში, ეს არის აუცილებელი წინაპირობა, არა საკმარისი, აუცილებელი წინაპირობა ყველა სხვა შესაძლო პოზიტიური კონსტრუქციული, ანუ საქმისთვის კონსტრუქციული ქმედებების შესაძლებლობა მედიიდან, ექსპერტებიდან, ახალგაზრდებიდან, რა ვიცი, ქუჩიდან, კოსმოსიდან, საიდანაც გნებავთ. Თუ ეს 50 აღარ ყავს, მაშინ ჩათვალეთ, რომ დანარჩენი ამბები იქნება. ბატონ დავით, პარლამენტის ხდომათა დარბაზში დღეს თვალყურს რომ ვადევნებდით აი ამ პროცესს, მესამე დღეს იყო ერთი ასეთი კადრი, როდესაც თქვენ მიხვედით ბატონ კობახიძესთან და მდინარაძესთან, ხელის ჩამორთმევა გსურდათ, მათგან რაღაც უარი მიიღეთ. ეს კადრი იყო რამდენჯერმე ეთერში, თუ ვინმე აი ეს კადრი ახლა თქვენ ართმევთ ხელს და შემდეგ რაღაც გესაუბრებიან, თქვენც საუბრებით. Რა ხდებოდა ამ კადრში, რომ მოგვიყვეთ? ძალიან საინტერესო, თუ რა თქმა უნდა. ძალიან მარტივი რამ ეს ის წამია, როდესაც ბატონმა კობახიძემ უკვე მესამე სამი დღის განმავლობაში ერთიგივე ტექსტი გამოგვიცხადა, რომ ჩვენ პრინციპული მოსაზრებით არ ვიღებთ მონაწილეობას რეგისტრაციაში და ესე იგი ასე შემდეგ. მე მივედი და მადლობა მოვახსენე ოცნების თვითლიკვიდაციისთვის. Მადლობა მოახსენე ოცნების თვითლიკვიდაციისთვის. ახლა ეს გაუხარდებოდათ, ეს ამოვნებოდათ და დიდი ესე იგი გაბადრული სახეებით შეფლებოდნენ, მე ამას არ ველოდი. ხო, დიახ, მე მივედი და მადლობა გადავეცი. ეს საინტერესო იყო, რომ თქვენ კობახიძესთან მიხვედით და იქ მამუკა მდინარაძემ ვაშკაცსა და რაღაც თავად გაქცათ პასუხი, მე მგონი. არა, დანარჩენ მე გითხარით, მე რატომ მივედი და რა ვუთხარი მათ? იმიტომ რომ დიახ მივულოცე, მადლობა უთხარი, რომ ესე იგი უმრავლესობის თვითლიკვიდაციას ახდენენ პარლამენტში. Და აქეთ მეორე მხარეს 50 ადამიანის ფიზიკურად ჯდომა, ეს არის ის, რაც მათ თვითლიკვიდაციის პროცესს დაასრულებს. აქამდე მიიყვანეს საქმე. აქამდე გადაატრიალეს ყველაფერი, რაც დღემდე თავადვე უკეთებიათ. კონსტიტუციაში ჩაწერილი ნორმა, რომ 50 ხმა საკმარისია საგამოძიებო კომისიის შესაქმნელად, ეს არის იმ კონსტიტუციაში ჩაწერილი, რომელიც თვითონ მიიღეს. Როგორც ის ნორმა, რომელშიც წერია, რომ ყველა სახელმწიფო უწყებამ ყველაფერი უნდა გააკეთოს იმისთვის, რომ ევროინტეგრაცია და ნატოს ინტეგრაცია გახდეს შესაძლებელი. ისევე როგორც იმ კონსტიტუციაში ერთად ინიცირებული ვერსია იყო საკონსტიტუციო ცვლილებები, რომელიც პირველი მოსმენით მივიღეთ და მერე გადააგდეს. Ანუ აი ამ პროცესში ჩართული ხალხი, რომელსაც ასე ესმის სახელმწიფოებრიობა, რომელსაც ასე წარმოუდგენია ქვეყნის მართვა, რომელიც ამბობს, რომ კი, კომისიის შექმნის უფლება კი არსებობს, მაგრამ მხოლოდ ისეთი კომისიებისა, რომელსაც ჩვენ ჩავთვლით სწორად. აბა, მაშინ რა არის? ისინი ამბობენ, რომ ეს არის ნაციონალური მოძრაობის სურვილი, რომ მუდმივად ხელს იშვერენ, რომ თქვენ ყველანი ხართ ნაციონალური მოძრაობა. ხო, ასეა, ესა მათი კოზირი, მაგრამ ამასობაში სანამ მე მას მოსამართლეები ეხლა თქვენ ლაპარაკობთ, ნაციონალური მოძრაობა ლაპარაკობს მოსამართლეებზე, ხალხო, ისინი პოლიტიკური, მე წავიკითხე მათი განცხადება 11 წლის თავთან დაკავშირებით, სადაც ასევე წერია, როგორ ჩაბარდა წარსულს ის რეჟიმი თავისი პოლიტიკური კონტროლის ქვეშ მყოფი სასამართლოთი. მათი რიტორიკა აგებულია იმაზე, რომ ისინი წინა ხელისუფლების დროს ცუდები იყვნენ და შესაბამისად აკონტროლებდნენ და წნეხში ყავდათ მოსამართლეები და ისინი არაკონტროლებენ და ეს ხალხი უბრალოდ ეხლა კარგად მუშაობს. ძალიან ხომ არ გვახსენებს ეს რიტორიკა თავისი სტილითაც და შინაარსითაც იმას, რასაც სააკაშვილი, ესე იგი, იმ წლების განმავლობაში გველაპარაკებოდა, რომ გაიხსენეთ რა ხდებოდა შევარნაძის დროს. აბა, შეიძლება შედარება მაშინდელი გზის დღევანდელ გზასთან, მაშინდელი კორუფციის დღევანდელ კორუფციასთან და ასე შემდეგ. საკუთარ თავის თავზე უარესის მოძებნა ყოველთვის შეიძლება და ყოველთვის შეუძლია ადამიანს, რომ ხო, სააკაშვილი ხომ უარესი იყო. მე არ მაინტერესებს უარესი და უკეთესი, მე მინდა კარგი. იმიტომ რომ ევროპული სტანდარტი ნიშნავს კარგ სტანდარტს და მოსამართლეს არც
ძალის მიერი მეთოდით უნდა აიძულო, რომ ეს გააკეთოს ან არ გააკეთოს. Და არც არა ძალის მიერი და ქვევიდან შემოვლი და ზემოდან გადავლი და ასე შემდეგ. Იქ ადეიშვილი მართავდა ოფიციალურად და ღიად და არ ვიცი, მასთან მიდიოდა ყველა ძაფი. Რა განსხვავება თუ ვინმე ადეიშვილს სასამართლო სისტემაში დანიშნავ და მას დაავალებ ამ ყველაფერს. Ადეიშვილი სასამართლო სისტემას მართავდა იმ ხალხით, რომლებიც ახლა სანქციების სიაში არიან, იმ 4-ში. Რა თქმა უნდა, და ოცნების 11 წელია, 12 წელია, ოცნება, კოალიცია ოცნება, და არა პარტია ოცნება, რომელთანაც მე, არ ვიცი, თვითონ ცენ ლაპარაკობ. Მაგრამ კოალიცია ქართული ოცნება შეიქმნა რისთვის? Რამდენიმე რამე ძირითადად სადაფუძნებლო რაც იყო. Აი რა, როცა პირველი 2011 წლის შემოდგომაზე რესპუბლიკელები და თავისუფალი დემოკრატები მიგვიწვია ივანიშვილმა, რომ მოდი ვისაუბროთ მე თქვენთან მინდა სტრატეგიული პარტნიორობაო. Და რა ზოლაპარაკობთ იქ? Მან გითხრა, რომ თქვენ ჩემი შეხედულები არიცით არაფერზე, იმიტომ რომ შუმათ ვარ და ხმა არ ამიღია ცხოვრებაში საჯაროდ. Მე თქვენი ყველაფერი ვიცი, რასაც ლაპარაკობთ. ყველაფერში გეთახმებით, აბა რაში გეთახმებით? ჩამოიწერე ეს პუნქტი, მე საოცნების ადამიანური დეკლარაცია იყო. პირველი რა, საზოგადოების გამთლიანება. Ამ ქვეყანაში სახელმწიფოებრივად ორგანიზებულ ერად ჩამოყალიბება ხალხის. ამის ნაცვლად უზარმაზარი უფსკრულები და კიდე უფრო ახალ ხარისხში აყვანილი დაპირისპირება და ზედმეტობა და მტრობა და შუღლი და სიძულვილის გაღვივება. მეორე, ჩვენ არავითარ შემთხვევაში არ უნდა გავიმეოროთ, უნდა დავასრულოთ ერთ პარტიული მართველობა ქვეყანაში, რომელსაც გარდაულად მიყვართ ავტორიტარიზმამდე. ეს ივანიშვილი გიყვებათ ამას? გვეუბნება ჩვენ გვეთანხმება ამაში. ხო, თქვენ ხო ეს გინდათ? სორია. ხო, მივიღეთ რა, ერთ პარტიული მართველობა, რომელიც მივიდა ავტორიტარიზმამდე. ზუსტად. მესამე, ჩვენ გვჭირდება ევროპული სტილის კოალიციური მმართველობა, სადაც კოალიციური პოლიტიკური პარტნიორები იქნებიან მთავარი მაკონტროლებელი ერთმანეთის, რაც ასე თუ ისე გამოვიდა 12-16 წლებში, როცა მართლა კოალიცია იყო და მართლა უამრავ თემაზე. ახლა ასეთი საკითხი ასე მარტივად გამოვიდოდა სადმე? ვინმე კობახიძე გინდა, უსუფაშვილი გინდა, საგანელიძე გამოვიდო და იტყოდა რაღაცას და იქ 77 კაცი ასე იჯდებოდა? როგორ წარმოგიდგენიათ იმ პარლამენტში? 2016-20 პარლამენტშიც კი არიჯდნენ ასე. ხო, ანუ იარა, იარა და მივიდა ერთ პარტიულ ავტორიტარიზმამდე. რა კოალიციური, რის კოალიციური? საკუთარი პრემიერები ვერ აიტანა ვერც ერთი. ანუ საკუთარი პარტიიდან გამოსული პრემიერები ყველა მოღალატე აღმოაჩნდა ბოლოში. და ახლა სხვა პარტიასთან კოალიციის შემქმნელები არიან ესენი? ახლა ხო ყველას უკვე იმ 50-ში ხო იყო ასეთი ოპოზიცია, ისეთი ოპოზიცია კონსტრუქციული, ნაცებში ჩაბარებული, მაგრამ ცოტა სხვები კიდე ცოტა უკეთესები ასე შემდეგ. ახლა გადარეულნი არიან. მე კითხეთ, რომ თქვენი მოსაწონი ოპოზიცია ვინა? მოსაწონი რა გაგებით? ვისთანაც ხო და რაღაც ისაუბრებ? არა, ეხლა ნელა ყველა კეთროვანი გახდა. ოპოზიციაც, მედიაც, სამოქალაქო საზოგადოებაც, ევროპაც, შეერთებული შტატები. ეს იყო ჩემთვის, აი არ ვიცი. ხო, პალიტრასო ესე. ხო, ჯამის მთავარი ნიშანი. კი ბატონო, ანუ აი ამ გზას დაადგნენ. და მაშინ მოცნება რისვის შეიქმნა, რომ კოალიციური. მეოთხე, ძალიან სერიოზული თემა. თავისუფალი პოლიტიკური კონკურენცია, თავისუფალი ბიზნეს კონკურენცია, თავისუფალი მედია კონკურენცია. უნარები არეთო ამის გასაკეთებლად, სხვაგვარად ეგონა ქვეყნის მართვა, თუ ეს უბრალოდ დასაწყისში იყო ამ ტიპის დიალოგები თქვენთან საჭირო? მე მჯერა, ვიცი რომ ბევრს არ მოწონს რომ მე ასე მჯერა, იმიტომ რომ მას სხვაგვარად ჯერა, მაგრამ მე მჯერა რომ ივანიშვილს უნდოდა, მართლა უნდოდა რომ დემოკრატ ლიდერებში გარეულიყო მსოფლიოში. მას ისოცნება არ ქონდა რომ მოვიდე საქართველოში გავხდე ლიდერი და მერე წავიდე და საქართველო პუტინს ესე იგი გაუგორო საჩუქრად აღდგომის კვერცხივით. არა, ეს არ ქონდა. მას მეტი ამბიცია ქონდა ვიდრე რუსი ოლიგარქობის. მას უნდოდა რაღაცა და ამას შეეპოტინა. მაგრამ პირველივე და საწყის ეტაპებზევე უცებ აღმოჩნდა რომ არ ყოფნის. არ ყოფნის, ვერ ქაჩავს, ვერ გაქაჩა. და ამან დაასრულა მერე მისი ოცნება ძალიან მალე, იმიტომ რომ საკუთარ მოყვანილ პრემიერ პრეზიდენტთან ვერ მოძოვა. საკუთარ მოყვანილ ადამიანთან, რომელსაც საერთოდ არაფერი არ გაეგებოდა, არც პოლიტიკის, არც სახელმწიფოს, არც არაფერი, პრემიერად დასვა, მერე ის პრემიერი მოსაშორებელი გაუხდა და ძლივს მოაშორა. დიახ. ეკონომიკა უნდა აეღორძინებინა. ხო, მაგრამ კოალიციაში ყავით და დაეთანხმეთ მის პრემიერობას. ჰა? კი, კი, ანუ მხარი დაუჭირე. კი, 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 ძალიან ბევრ ამას. იმის სანაცვლოდ, რაც უნდა გაკეთებულიყო. რაც უნდა მიგვეხცია. და ღარიბაშვილი რატო და როგორ წავიდა თავის დროზე? რატო მოხდა ეგ ამბავი? საიდან მოვიდა კვირიკაშვილი, საიდან მოფრინდა კვირიკაშვილის ნაირი ვინმე პრემიერი? 2015 წელს მურუსიძის უადოდ გამწესებით
და ხელ ახლა გადანიშნით უბრალოდ. ე, მან დაიცვა წერტილი. Როცა უკვე მან დაიწყო არა თავისი გუნდი, ვიყავდა ახლა ივანიშვი, საიდან უნდა მოიყვანა კორიფე პოლიტიკოსები, თავისი გუნდი მოიყვანა, ვინც მოიყვანა. Გასაგებია, იმათან ჩვენ უნდა ბანკში და თავის კომპანიებიდან იმათან კოჰაბიტაცია, ასე ვთქვა, ჩი და კოალიციური ეს უნდა გაგვეგზელებინა, უნდა გაგვეს ხანად, ის კოალიცია ვერ იქნებოდა. Vim coaliția moitana, mere asociațiile bișetahubas, da, viza liberalizației, da, NATO standa ahluebas, da, Constituții ulebebis, da, tuit martelobis, sistema și ulebebis, da, piraceul mere bișemotana, pevri ram, ce am dat sus reforma, romeli zdruebiti, un copil, o spaze, un gadosul, ca da, șercea cam de sistema da, șemne. Anu, jamși, ეს გენეზისი თუ ეს აი გარდასვლა საიდან იცით ნე რომ თავისუფალი ადამიანების თვითმართველ საზოგადოებას აკეთებ და შეგიძლია ამას გაუმკლავდე და გაუმკლავდე იმას ვის თავისუფალი ადამიანები მე თავისუფალ სიტყვას იყო უნდოდა და არ გამოუვიდა ასეთია თქვენი შეხება რაღაც მომენტამდე უნდოდა მე არ გამოუვიდა და ახლა ცდილობს გადარჩენას გადარჩენას როგორმე ხელისუფლების შენარჩუნებით ამიტომ საძალაო უფლებო ცენტრები პოლიცია პროკურატურა უშიშროება სასამართლო არის ის საყრდენი სხვა შორის მართვსაჯულებაზე ამთენი ის რომა კრიტიკა ნუ გვავიწყდება რომ სასამართლოს მიღმა და სასამართლო ხელის გულზედევს, ღია პროცესები ტარდება, მოსამართლეები ქარიან და ოდიოზური გვარები და ასე შემდეგ. Ამის მიღმა პროკურატურა და უშრობის სამსახურები. Ჩვენ როდესაც საუბრობთ ამ სისტემაზე და კლანზე, ეს კლანი არის იწება მურუსიძით, ნამდვილად არის იწება. Ეს კლანი და ეს სისტემა, რომელშიც ესე იგი აი ეს პოლიტიკური მონსტრი აზის მას თავზე, ეს რამდენიმე კომპონენტს მოიცავს. Მაგრამ რა მნიშვნელობა აქვს ამ წუთის მდგომარეობით? უნდა და არ გამოუვიდა თავიდანვე ასე იყო თუ ისე იყო. დღეს ქართული ოცნება საქართველოს არ მიუძღვება იქეთ საითაც ქართველი ხალხის უდიდეს უმრავლესობას არა ჩვენს ეპოქაში მხოლოდ საუკუნეების განმავლობაში აქვს გეზი აღებული. ის არ მიდის თავისუფალი სამყაროსკენ. ოცნებას შეეშინდა თავისუფლების. მათ ეშინიათ ყოველი კონკრეტული თავისუფალი ადამიანის. იმიტომ რომ თავისუფალ ადამიანს თავისი აზრი აქვს. ამ აზრზე და ამ კითხვებზე მათ პასუხები არ აქვთ. გარდა იმისა, რომ შეხო ნაციონალი ხარ, შეხო ნაციონალთან შეკრული ხარ, შეხო იმ სისხლში ხელები გასვლილი და ასე შემდეგ. ოღონდ იმ ხალხმა, ვინც კარგად დაიბანა ის ხელები, ძალიან სუსტად, მაგრამ რაღაც თითქოს ამ ლოგიკას რაღაც ამდაგვარი მომისმენია, რომ აი ამ ხელისუფლე იმ ხელისუფლება მათგან ან მათთან დაახლოებული ადამიანებისგან ასე ცოტა გადმოშევცვლი ამ ვერსიას ესე შემოგთავაზებთ რომ აი ნაციონალურმა მოძრაობამ შექმნა მურუსიძე ის იმით სიტყვაზე ვამბობ მურუსიძე ჩინჩალაძე ხვები მურუსიძე იმიტომ არის კრებსით რაღაც უსამართლო სასამართლოს განსხეულება რომ დაკავშირებულია გირგვლიანის საქმესთან და სხვა საქმეებთან ამ საქმეებთან დაკავშირებული ხელისუფლების წარმომადგენელი ხელისუფლება არის ნაციონალური მოძრაობა. მათი ეს თქო დღევანდელი შემადგენლობა ჩვენ გვერდჩის, რაღაცა გვაძახებს მურუსიძეს, ამდროს ეს მათი შექმნილია, სააკაშვილი, რომელიც ასევე ამ საქმის კონტექსტში საპატიმროში არის, იმას პოლიტიკურ პატიმარს უწოდებს და ამბობს რომ სასჯელისგან უნდა, ანუ რაღაც ლოგიკას აქეთ გიბრუნებთ ხელისუფლება. ამ ლოგიკას აბა ერთი პატარა ფაქტი აქცევს არაფრად და ულოგიკობად. სად მნახეს მიხეილ სააკაშვილის სისტემაში ან მურუსიძის გამომზრდელად, ან მის მეხოტბედ და ასე შემდეგ. სად მე მნახეს? აი მე რას მეუბნებიან? მე მგონი 50-ში თქვენც რომ შედიხართ და ნაციონალ მოძრაობის წევრი, აი რაღაცნაირად. მართლა? ანუ ესე იგი, უყურეთ კობახიძის ლოგი, აი ამ დღეებში რაღაცებს ამბობდნენ და გავიგეთ, ეხლა ეს რა ლოგიკაა, იცით? იცით? აი ხომ ხშირად გვითქვამს ხოლმე რომ ვა ვიღაცა როგორ შავზე ამბობს თეთრიაო, ხო? ხო როგორ კაცო შავზე თეთრს ამბობს? ეს ხელისუფლებებს ემართება თხოლმე, როცა ცოტა გარეკავენ და ესე იგი მათურა არა, ეს შავიკერა თეთრია გეუბნებიან ამაზე. მაგრამ არსებობს გარეკვის კიდე უმაღლესი ხარისხი, სადაც ესენი არიან ახლა. როცა არა მარტო რამის შეფასებაში ისინი ადგენენ, რომ ეს სწორია და არა სწორი, არამედ შეფასების საზომსაც თვითონ ადგენენ. რა ასიცით? უყურეთ, აი ამაზე კი არაობენ, რომ შავია, არა თეთრია. არა, თვითონ ადგენენ რა არის შავი და რა არის თეთრი. ანუ შავზე თეთრს კი არ გეუბნებიან. ამას დახედავენ და მე ხომ მინდა რომ ეს თეთრი იყოს, ამიტომ ეს თეთრია. ეხლა გამოვალ და გეტყვი რომ შენ ომი გინდა.
იმიტომ კი არა რომ ეს ასია, ანუ იმიტომ კი არა რომ შავია. არა, აი საზომი, მოდ გავზომოთ ხო რაღაც რამდენი მეტრი აქედან აქამდე. და მე ვიტყუებია 5 მეტრი გადაზომა და არა 6-ია. ეს არის პირველი სტადია სახელისუფლებო გაუკუღმართების. მეორე და უმაღლესი სტადია, როცა იმ მეტრიანის ნაცვლად მოიტანს 20 სანტიმეტრიანს და გეუბნება, მეტრიანი ეს არის, აი გადავზომე და გამომივიდა 20 მეტრი. აი ეს ამთელი მაგათი ლოგიკა. ეს პოლიტიკური უტიფრობა. ამაშია მთელი ამ, იმიტომ რომ ეს მთელი მთელი ამ საკუთარ თავზე დაფუძნებული. ხვალ გაიგვიძებს რაღაცას. აი რომ ესა, გახარია, იყო მათი მარჩენალი мама, ყველაფერი არჩენებში გაამარჯვებინა, აა გახარია, გახარია, ხმას ამოიღებდი, ეგრევე დაგამხობდნენ თავზე. ყველა როგორ ეს არის? პელე სუპერ ლიდერი. გადატრიალდა სიტუაცია? გამოვიდნა და ეს ყოფია, ეს არის ის. ეს ეხა ჩვენ უნდა უსმინოს. აა ხო, მაგ გახარია რა კარგია. უი ეს ვიყოფილა. ანუ ამის უფლებას როაძლევს თავს პოლიტიკური ლიდერი, მისი საქმე წასულია. არ შეიძლება იმას ქვეყანა ჩაბარდეს. ბატონ დავით, წასული ამბობთ, მაგრამ როგორ შეიძლება ეს იქცეს პოლიტიკური პროცესი მივიდეს ისე, რომ მომდევნო არჩევნებმა მოიტანოს ხელისუფლების ძალა? როგორ უნდა დაალაგდეს, როგორ უნდა დაალაგდეს პოლიტიკური სპექტრი? ნახეთ, ოცნება მოვიდა თავის დროზე, შუა უნდა გაიკრიფოს ამ ლოზუნგით, შემდეგ მუდმივად ნაციონალური მოძრაობა ხათაშორის სააკაშვილმა ერთხელ ახსენა, მაშინ უკრაინიდან ერთვებოდა ჩვენს ეთერს, ასევე მე და ბიძინა შუა უნდა გაიკრიფოს, ასე მიდიოდა ყველაფერი. ეს ვერ აღმოჩნდა ოპოზიციის გამარჯვების ფორმულა, ეს აღმოჩნდა ხელისუფლების გამარჯვების ფორმულა. ახლა რა უნდა იყოს თავარი ლოზუნგი? ან ეს პოლიტიკური სპექტრი, რომელთა მიმართაც ნიჰილიზმიც არის, უიმედობაც საზოგადოებაში სხვადასხვა გვარი შეფასებები, როგორ უნდა გადალაგდეს ისე, რომ მოიტანოს ამან ცვლილება? ისეთი ცვლილება, რომელიც პროგრესის, ეს ვთქვათ, ნიშანი, წყარო იქნება სამომავლოდ. კი ბატონო, ოცნების და ნაციონალური მოძრაობის საქმე რო უკან მიდის, ამას ახლა ჩემი რაღაც აღმოჩენა არ ჭირდება. ნაციონალური მოძრაობის რა ხდება, რატო მიდის, როგორ მიდის, რა ვიცი, თქვენი ეთერების და ყველაფერი ძალიან დროს უთმობს ამას და ფაქტებზე არ ჩავალ, რომ შედეგს ვედავთ რაც ხდება. მეორე მხრივ, ოცნება ვინაიდან ეს არ არის პარტია, ეს არის ხელისუფლება. ძალაუფლების პარტია. და საძალაუფლებო პარტიებს ერთი ისა აქვთ ნიშანთვისება, ანუ საძალაუფლებო გუნდებს და სისტემებს, ასეც ავტორიტარულს. ისინი ნენელა კი არ იშლებიან, იმსხვრევიან. ეს კარგად იციან. ეს ივანიშვილმაც კარგად იცის და სააკაშვილმაც იცოდა. სააკაშვილისაც ისევე მიუღებელი იყო, თუნდაც რომელიმე ერთ მუნიციპალიტეტში ოპოზიციური უმრავლესობა, როგორც ივანიშვილისა ეს მიუღებელი. რატო? იმიტომ რომ თუ სადმე ერთი ბზარი გაჩნდა იმ მონოლითში, მე იმსხვრევა. ამიტომ ოცნების ყელყელაობა დღეს ნუ შეგვიყვანს შეცდომაში, რომ ესენი არიან ისეთი ძლიერები და ასე შემდეგ და შემდეგ. აგენტების კანონმა და აგენტების კანონთან დაკავშირებულმა კანონპროექტთან დაკავშირებულმა მოვლენებმა ჩვენ დაგვანახა, რამდენად მსხვრევადნი არიან თვითონ და რამდენად შფოთავენ იმაზე ემანდ ჩვენი ამომრჩევლის ის გადამწყვეტი ნაწილი, რომელიც თუ შებრუნდა ჩვენ ზურგი შეგვაქცია, მაშინ ჩვენი საქმე წასულიაო. ძალიან ძიმე დღეში არიან. ამიტომ რა არის გასაკეთებელი, ხო? რაში ასაკეთებ? როგორ უნდა დაალაგდეს? ძალიან მარტივად. ლელოს ამოცანა. ახალ ადამიანებს ვერ დაიბადებია. ლელოს ამოცანა იმ ადამიანებს, ორი კატეგორიაა, რომელიც ახლა არ გვისმენენ, არ გვისმენენ. ვისაც ოცნების სჯეროდა, ერთი და მეორე, ვისაც ეგონა რომ ოცნების გარდა ამ ქვეყანაში სხვა ვერავინ ვერ იქნება თუ არა ნაციონალი, ამიტომ ოცნებას ავიტან მანამ სანამ, ესე იგი, ასატანია, ოღონდ ნაციონალი არ მოვიდეს ხელისუფლებაში. ამ ადამიანებს დღეს აქვთ ახლა ორი რეალობა. ერთი, ოცნების მიერ დაგროვდა უამრავი მათთვის მიუღებელი ქმედება და ეს პირველ რიგში ეხება სწორედ ამ ევროპული არჩევანის წინააღმდეგ წასვლას და სრულიად აშკარა ანტიევროპულ რიტორიკას, რომელიც აი ფრაზეოლოგიაში ემთხვევა სუვერენიტეტზე რო ლექციებს გვიკითხავენ და კიდევ ბევრ რამეზე, საერთაშორისო კონსპირაციაზე რუსეთის წინააღმდეგ, ვინ დაიწყო ომი უკრაინაში და საქართველოს ჩართვა რო უნდათ, ესე იგი ბლინკენი რო შევაცდინეთ და კორუფციას ჩავრთეთ, იმიტომ რომ აი სანქციები დაადო, თელი მსოფლიო რომ მათ წინააღმდეგ თვითონ არიან ხოლმე, რას უდრისეს ერთად რაც მოსკოვიდან მოდის, ხო? ახლა ოღონ ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ის ამომრჩეველი, რომელსაც გულწრფელად უნდოდა უკეთესი ხელისუფლება და საქართველოს უკეთესობა გაუმჯობესება, მაგრამ ვინაიდან მუდმივად ასეთი არჩევანი ქონდა, რომ თუ ოცნებას განმუდექი, ვაიმე, ესე იგი მიშამოდის. ახლა
ერთი მხრივ ოცნებამ გადარია ეს ამომრჩეველი ერთი მხრივ და მეორე მხრივ დაინახა რომ არც ვლად მასია საქმე ნაციონალური მოძრაობა ეს არ არის უპირობო ალტერნატივა იმიტომ რომ იქაც ძალიან დიდი პროცესები წავიდა რომელიც არ ნიშნავს ასე რომ ხვალ ხელი ჩარჩენები ჩატარდება ნაციონალური მოძრაობა ანუ ის რა ვიცი რა ვიცი რამდენი ფლანგია თუ რა ხდება არ ვიცი ვერ ყოველ შემთხვევაში ვინც ოფიციალურად ნაციონალური მოძრაობაა დღეს რომ აი იქით გაიქცევა ხალხი და იმათ ჩააბარებს ხელისუფლებას. ასე არ არის. ამ ორი ფაქტორის ერთობლიობით, ოცნების გაუგონარი შეცდომებით და დანაშაულით პოლიტიკური და ასე შემდეგ და ნაციონალური მოძრაობის იმ დღეში ჩაგდებით ამ კონკრეტულ ადამიანს ორმაგი მოტივაცია გაუჩნდა, გაიხედ, გამოიხედოს რომ ე ბიჭო იქ ამ ქვეყანას სხვა მომავალიც აქვს. ამიტომ ახლა თუ ვინმეს აქ იმისი შნო რომ ეს პასუხისგებლობა იტვირთოს, აი ამ მოქალაქეებზე უნდა გავსწორდეთ. მიშა რომ ცუდი იყო, ბიძინა რომ ცუდია, ეს ადამიანმა დაინახა. ახლა საჭიროა რაღაცის შეთავაზება. დათო უკეთესია? არა, დათოს აღარ უნდა გავყვეთ. თქვენ უნდა ეს თქვენ საორიენტაციოთ აიღოთ ამ მრჩეველი, რომელმაც 2012 წელს ხელისუფლების ცვლილება უზრუნველყო. Ara am folosit. Ii s-a dami ani, bine, omule, tot ce ne băs mișcăs. Ca o tandem. Ma gândeam, ara imitorul, mișe răgaz, vizualurat îți sune bine, vin mes. Ara me duce te scuie cana. Așa, scuie cana, cu dinamiuria, proces. Mașem de gavi, da, tormețeli. Tormețe, ești nici așa, ovelțel, atobit, atasi, ahale, am ce vele, mate, ba, ubrolt, asak is gamo. Trebuie să conda, șeful dra, e tahogaz asta, nu melis, ai, ar fi, ce, cu asta, sahes arbitru, asta, șeful tahogaz, ma gândeam. Adamian, romelis, Germaniaში დაიბადა, გაიზარდა, ისწავლა, სკოლა დაამთავრა, საფრანგეთში უნივერსიტეტი დაამთავრა. Და ჩამო საქართველოში ახლა და საქართველოში ამ პროცესებში რაღაცა ქვეყანას რაღაცა გავამოძღა, აქ გავაკეთოთ ამბავი. მეორე, ასევე ახალგაზრდა ქალბატონი გოგონა, რომელიც ბრიტანეთში გაიზარდა, სკოლა იქ დაამთავრა, უმაღლესი განათლება, ჩამოვიდა აქ ახლა და ამ ქვეყანას უნდა ვემსახურო მეო. მე იქიდან იქ შეიძლება ჩემი კარიერა ამეწყო. არ ვიცი, გნებავთ მოგ. ანუ მხოლოდ არ მიდიან, მოდიან კიდეც. ხო და მე მინდა რომ ჩვენ რაღაცა სხვა მხარესაც გავიხედოთ. არ არის ასე მარტო ჩაკეტილი ამბავი უსუფაშვილი სააკაშვილი ვიღაცა ეს ამ გვარებს და სახელებს საერთოდ ცოტახან დავანებოთ თავი. აბა ამ ადამიანებს არის თუ მოიწოთ თქვენ საქმე რა თქმა უნდა. მაგრამ ეს ორი ახალგაზრდა, უბრალოდ ამ ადამიანებს მოусმინოთ, რატო მოდიან საქართველოში ასეთი იმ ქვეყნის მოქალაქეები, როგორც გითხარით, გერმანიის და ბრიტანეთის, მაგრამ ეს ქვეყანა მათი სამშობლოა და რასაც ხედავენ, ამისი მოთმენა არ შეუძლიათ, იქ ისხნენ და ელოდონ ხო აქ რაღაცა როგორო. ამიტომ ამომრჩეველი ეს არ არის რაღაცა რობოტი, რომ იქ დააპროგრამა ვიღაცამ, რომ ეს რა მიშისტია ან ბიზნესტია და ასე შემდეგ. თავარია ამ შემთხვევაში ჩვენ ხო შევიცვალეთ. როგორ არ შევიცვალეთ? ამომრჩეველი შეიცვალა. რომ მიდის? ამიტომ ამ კლიშეებისგან უნდა გავთავისუფლდეთ და ლელო ამას აკეთებს და გააკეთებს გაცილებით ენერგიულად. კი ბატონო, მე დაუცილებლად ვკითხოთ ბატონო და დაინახეთ ბოლო პერიოდში ევროინტეგრაციის მაისში უნდა იყოს შუალედური დასკვნა ოქტომბერში შემდეგ და ამ პროცესში ბოლოს დროს აქტიურად ჩანდა საქართველოს პრეზიდენტი და მას უნდა ქონოდა 18 აპრილს გამოსვლა ევროპარლამენტში. მე არ ვიცი, თქვენ შეიძლება უფრო დამაჯერებელი გაიგეთ, ცოტა გაუგებარი დარჩა, რატომ გადაიდო, ჩაიშალა თუ არ შედგა ეს ვიზიტი, იქ მთავრობამ არ მისცა საშუალება, შემდეგ მთავრობამ განმარტა რომ პასუხი დროულად მიეწოდა და ასე შემდეგ. ფაქტია რომ რაღაც მოხდა, რის გამოც ის ამ პროცესს ყოველ შემთხვევაში ეს ვიზიტი არ შედგა და ჩვენ ნახეთ ასევე ანონიმური წყარო რადიო თავისუფლებას უყვებოდა რომ ეს არაპროფესიონალურად გამოიყურებოდა და შეურაცხყოფილები და ცოტა გაუგებარი აღმოჩნდა მათთვის. აი რა როლი აქვს დღეს საქართველოს პრეზიდენტს, არის თუ არა თანმიმდევრული თავის როლში? იცით, ვერ გეტყვის რომ თანმიმდევრულია. ნამდვილად ვერ გეტყვით სამწუხაროდ. რატომ ხდება ეს? ხო. რატომ არ წავიდა ეს თუ დარჩა თქვენთვის გასაგები? ის თქვა მინდა, იცით. მე მგონი თქვენს ეთერში მაქვს ნათქვამი და ახლა რაღაც გავიმეორებ. მე არ მჯერად არ მგონია რომ სალომე ზურაბიშვილისთვის დღეს საქართველოს ევროინტეგრაციისთვის ხელშეწყობაზე უფრო მაღალი ამოცანა არსებობს.
მე ვიცი 1000 მოსაზრებები რო აი ივანიშვილის გარეშე ხოლაფეს გააკეთებს ივანიშვილმა ესე იმას აქვს მასე ესეთ კონტროლო თუ ეტყვის ამას გააკეთებს ან მოკლედ მასთან კეკლუცობს და შემდეგ 4-5 წლისი რა თქმა უნდა ეს ასე იყო რა თქმა უნდა ეს ასე იყო სალომე ზურაბიშვილმა ყველაფერი მოითმინა გადაყლაპა და ახუჭა თვალიც თავმოყარებას უარი თქვა როცა მისნაცვლად თავად ჩამოეკიდნენ ოცნების ლიდერები და ასე გაიყვანეს პრეზიდენტად მაშინ მართლაც ასე იყო დღევანდელ მდგომარეობაში ვიცნობ რა მე მას არ მგონია რომ ამას აკეთებს იმიტომ რომ ესე იგი ჯერა რომ ასეა სწორი ქვეყნისთვის და ვიღაცეები ამის საშუალებას აძლევენ იმ ვიღაცეებს უწევს ანგარიშს ესე არა ამასობაში მე სალომე ზურაბიშვილის სწორი ასე ვთქვათ განსჯაც მინახავს და გადაწყვეტილება და რაღაც არასწორი განსჯების და გადაწყვეტილებების ამ წუთში რა ხდება მე არ ვიცი მე არ მქონია არანაირი ურთიერთობა ამასთან საპარლამენტო მოსმენაზე ანგარიშით რომ იყო მოსული გამოსული აი იქ ტრიბუნალ მიმართე და მეტი არაფერი არ მქონია მე ამასთან ურთიერთობა მე მგონია რომ ის ძალიან ცოტა დროა დარჩენილი იმისთვის რომ ან განგვიმარტოს ცოტა რაღაც რაღაცეები ან მოქმედებით ან სიტყვით რა შეასაქმე რა რა ხდება რას ელოდება რატო არ შედგა ის ვიზიტი რა რა თემები აქვს მაგიდაზე რა იყო აშკარად საჭირო ეს არის აუცილებელი და კი კეთილი უნდა ინებოს ამ შემთხვევაში პრეზიდენტმა ზურაბიშვილმა რომელიც დინები ქონდათ სიტყვი და საქმითო მისგან ამოლოდინები გაქვთ რა უნდა გააკეთოს საქართველოს პრეზიდენტს იმ კონსტიტუციურ უფლებამოსილებებში რაც მას გააჩნია აქვს სერიოზული ბერკეტები სწორედ ასეთ ვითარებაში პოზიტიური გავლენის მოსახდენად პროცესებზე ამასობაში მას აქვს დიდი პასუხისგებლობა ჩემი და თქვენი საუბარი რამე თემაზე ერთია და მისი მხრიდან ან ნათქვამი ან გაკეთებული ეს არის ბოლო ინსტანცია ამიტომ თუ ისთვლის რომ რაღაც თემებიზე გადაწყვეტილებების დრო ჯერ არ არის და ხვალ იქნება და ამითი შედეგი მეტი იქნება ყველასთვის ინდივიდებისთვისაც და ქვეყნისთვისაც ეს ერთი ვერსიაა თუ ამ ამას თulis თუ ახლა ელოდება არ ვიცი შუალედურ დასკვნას რომ მე რამე გააკეთოს ვერ გეტყვით ეს არ არის მარტივი თემა ალბათონის სალომეს გადაწყვეტილებებში გაერკვე მაგრამ მე მის განზრახულობაში ევროინტეგრაციასთან დაკავშირებით ეჭვი არ მეპარება გეუბნებით და მე ჩემი მხრიდან გამოვრიცხავ იმას რომ არსებობს რამე უფრო დიდი ძალა რომელსაც ის ვერ უმკლავდება ცხოვრების ამ ეტაპზე მისთვის ესე იგი ამაზე დიდი არც მიზანი არსებობს ჩემი ღმერთმენით და თუ ევროინტეგრაციის პროცესს მან რამე დააკლო რაიმე პერსონალური პირადული არ ვიცი რამე სხვა მოსაზრებებიდან გამომდინარე მე არ ამგონია რომ მან და მისმა არ ვიცი ოჯახმა თუ იმ თაობებმა აი ამისთვის იცოცხლეს იტანჯეს გამოიარეს ის ყველაფერი რაც გამოიარეს რომ მათი ასე ვთქვათ ღვიძლი შვილი ახლა იმ მომენტში, როდესაც ევროპამ კარი გააღო სრულიად მოულოდნელად და იქ ჩვენი შესვლა რეალური და ამას თუ ახლა არ ვიზამთ, კაცმა არ იცის კიდე როდის მომწიფდება, ეხლა სალომე ზურაბიშვილი ამ კარში ჩადგეს თავისი პირადი ინტერესებიდან გამომდინარე, არ მგონია. პოლიტიკურად რამე შეიძლება შეეშალოს, კი, იმიტომ რომ შეშლია. იმედი მაქვს რომ არ შეეშლება. ძალიან დიდი მადლობა, მადლობა დავით უსუფაშვილს.